Rekor kuruyorsunuz. Ne yapıyorsunuz? Daha ne bir gene sonra. Ne de ver. Ben bu Ne oluyor? Am dros iqoraga chochkoli gaqav gamozava randomime bichma romelis apharebuli tsvirsakhotsabit mozraoben gadamigrixes khelebi da chemi operatoris kamerisken jer iqo es egrezodebuli droshis tarebis khneva შემდეგ როცა მე ყვირი კადრში რომ ოპერატორს არავინ არ შეეხოთ მეთქი, ვინ არ შეეხოსო და ერთ-ერთი აქტივისტი მუშს უღერებს და არ წამს ცხვირში, ამ დროს ჩვენი კამერა ითიშება და იქ იწყება გინებები და გრძელდება კამერის მწურევის საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ მიმდინარე აქციის მონაწილეებმა გვიანღამით დაახლოებით 3 საათზე ITV-ის ვიდეოკამერა დაამტვრიეს, ხოლო ჟურნალისტსა და ოპერატორს სიტყვიერ და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ინციდენტი იმ დროს მოხდა, როდესაც ინტერნეტ-ტელევიზიის გადამღები ჯგუფი ბორდიურზე მჯდომი ლევან გაჩეჩილაძის გადაღებას ცდილობდა. ჟურნალისტებმა მას რამდენიმე კითხვა დაუსვეს, რაც სავარაუდოდ გაჩეჩილაძის გაბრაზების მიზეზი გახდა. Kartuli partiyiz lideri tribunastan müvida da im jurnalistev sromla bit smisit kmit akciyas ara objektura da şukabdinen teritoriyiz dato eba Mostkova. Real TV-s, imedis, presajiz da ase şemdeli, Rustavi oriz. Ekla çoen huali dan me davsam organizatoru epa mamşek am sakitkrom akreditatsiya onda gaiaros khoela vanos şpionuma. Sanam şemova akara. Ძალიან გთხოვთ, დაგვანებეთ თავი. დაგვანებეთ, არ შეიძლება თავი დაგვანებოთ. აი იმ საზღვრს იქით დადეკით და თუ რამე მოხდება, მაშინ გააშუქეთ. ტაში გავაცილოთ ეს ჩვენი უსაყვარლესი ტელევიზია. წადით! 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 მისი გამოსვლა აქტივისტებმა მოწოდება ჩათვალეს და ITV-ს ოპერატორს რამდენიმე ნიღაბაფარებულმა და ხელკეტებით შეიარაღებულმა აქტივისტმა კამერა წართვა. ასფალტზე დაანარცხა და წიხლები დაუშინა. მომხდარი მაესტროს გარდა თითქმის ყველა ტელევიზიის ჯგუფმა ჩაწერა.